ახლა კი ქალები, რომლებმაც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს. პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პარლამენტს 5 დეპუტატი ქალი ჰყავდა. მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველო ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იყო ევროპაში, რომელმაც არჩევნებში ქალებისთვის ხმის მიცემის უფლება დააკანონა. ქალთა გაძლიერებას მთელი რიგი პროცესები უძღოდა წინ. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში განათლებული პროგრესულად მოაზროვნე ქართველი ქალები მძიმე პოლიტიკური თუ სოციალური ფონის მიუხედავად საზოგადოებრივ ცხოვრებაში არაერთ მნიშვნელოვან ცვლილებას ახორციელებენ. იქნება ქალთა ორგანიზაციები აქტიურად ერთვებიან როგორც საგანმანათლებლო, ისე სახელოვნებო თუ პოლიტიკურ პროცესებში. ქალები ახლო წარსულიდან ანა ნოდიას რეპორტაჟი. 902, 901, 1900. ეხლა მინდა გაჩვენო 1900 წლის გაზეთი ივერია, რომლის მე-7 ნომერში ძალიან საინტერესო რამ არის დაწერილი. აქ არის ნიკოლა ზავალიშვილის მოხსენება, რომელშიც საუბრობს ქართული თეატრის ისტორიის შესახებ. და აი რას წერს ის. პირველ ხანში ქალების როლს ყმაწვილები ასრულებდნენ. ყველაზე პირველად თავად ის ასულმა ბაბო ხერხეულიძისამ გაბედა სცენაზე გამოსვლა. იმას მიხვდნენ ელენე დიმიტრი ყიფიანის ასული და სხვანი. 1900 წლის სტატია მე-19 საუკუნის 70-იანი წლების თეატრალურ მოვლენებს ასახავს. ქალმა სცენაზე ასვლა გაბედაო ახსენა ავტორმა და ეს სიტყვა კიდევ უფრო დიდ სიღრმეს და მასშტაბურობას მომდევნო წლებში საზოგადოებრივი ცხოვრების თითქმის ყველა მიმართულებით იძენს. მე-19 საუკუნის ბოლოს უკვე ქალბატონები, ასე თქვა, გამოვიდნენ საკუთარი ოჯახის ნაჭუჭიდან, ასე თქვა, გამოჩნდნენ საზოგადოებრივ ასპარეზზე, აქტიურად ჩაერთნენ განათლების სისტემაში, დაიწყო საუბარი ქალთა განათლების შესახებ, დაარსდა რამდენიმე პროფესიული სასწავლებელი ქალთათვის. ისტორიული ეპოქის ისტორიის შემქმნელ ქალებზე საუბარს მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის პრესის მიმოხილვით ვიწყებთ. რუსეთის იმპერიის ქვეშ მოქცეული საქართველოს ის გამოგვიძების ხანა და თავისუფლების სურვილი ერთადერთი და მთავარი საბრძოლო იარაღით კალმით გადმოიცემოდა. დასაწყისისთვის სიტყვით შეფარული პროტესტი. შემდეგ კი ღია საუბრები ქალთა უფლებებზე და იმ პროგრესულ იდეებზე, რომლის დამკვიდრებასაც ევროპული ცივილიზაციის პარალელურად მაშინდელი საქართველოც ცდილობდა. წარმოიდგინეთ, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარია. მაშინდელი ევროპა იბრძვის ქალთა უფლებებისთვის, იბრძვის იმისთვის, რომ ქალი იყოს სრულუფლებიანი წევრი საზოგადოებაში და ბარბარე ჯორჯაძე აშღერებს ფრაზას, რომ ქალი თუ უნდა იყოს თავისუფალი წევრი საზოგადოებისა, მას მივცეთ არჩევნებში ხმის მიცემის უფლება. მას ეს არც მოუთხოვია, მაშინ უბრალოდ გააშღერა, წარმოიდგინეთ, მაგრამ ესეც ძალიან დიდი მიღწევა იყო, იმიტომ რომ ქალები არ განიხილებოდნენ საერთოდ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, არც თეატრში, არც კულტურაში და მით უმეტეს არჩევნებში მათ ევროპაშიც არავინ აძლევდა ხმის მიცემის უფლებას. ბარბარე ჯორჯაძე, მწერალი, 1895 წელი. ამოდენი საუკუნოების განმავლობაში ამგვარად მიმდინარეობდა ქალების ვითარება და ყურადღება არავისა ჰქონდა მიქცეული. მხოლოდ კაცთა გამოხსნისათვის განხორციელებულმა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ბრძანა. არა არს გარჩევა არცა მამაკაცთა და არცა დედაკაცთაო. კატო მიქელაძე, ჟურნალისტი, გაზეთი ხმა ქართველი ქალისა. დღევანდელ მამაკაცთა სოციალისტების უმრავლესობას რომ ვკითხოთ, თუ რა აზრით უყურებენ ისინი ქალთა სწორუფლიანობას, ასეთ პასუხს მიიღებთ. ჩვენ არაფერი საწინააღმდეგო არ გვაქვს იმისი, რომ ქალები სწორუფლიანი იყვნენ ჩვენთან. მხოლოდ გვაშინებს ის მოფიქრება, რომ თავიანთ უფლებით ქალები რეაქციას გააძლიერებენ, რადგან ბუნებრივად თუ ისტორიულად ისინი კონსერვატორები არიანო. ეკატერინე გაბაშვილმა მწერლობაში ძალიან ხმამაღალი სიტყვა თქვა, იმიტომ რომ მან მაშინდელი საქართველოს სოფლის ცხოვრება აჩვენა, დაჩაგრული ქალთა ბედი აჩვენა. ასევე ეკატერინე მელიქიშვილი, ანასტასია თუმანიშვილს ვახსენებ, იმიტომ რომ თბილისიდან წავიდა და ხელთუბანში დააარსა სკოლა, რომ საყოველთაო სწავლა განათლების საკითხში მოეხდინა გადატრიალება. ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას დაფუძნებელთა შორის, ვინც იყო დიმიტრი ყიფიანი, იაკობ გოგებაშვილი, ილია ჭავჭავაძე, იყო ქალბატონი მარიამ ჯამბაკურორბელიანი, რომელიც იყო აქტიური მონაწილე ამ საზოგადოების შექმნისა და რასაკვირველია, განათლებას ისიც ხელს უწყობდა. ჩვენ ვიცით ისეთი აქტიური ქალბატონები, როგორც იყო ეკატერინე გაბაშვილი, რომელიც აქტიურად იღებდა მონაწილეობას თუნდაც თბილისის საბჭოს ხდომებში და ბევრი გადაწყვეტილება და ქალაქისთვის ასე კეთო გადაწყვეტილებას მის სახელს მიეწერება.
ახლა ჩვენ უნდა მივიდეთ იმ ისტორიულ სახლში, რომელიც ლეო ქიაჩელის ქუჩაზე მდებარეობს, სადაც ცხოვრობდა ცნობილი საზოგადო მოღვაწე, ჟურნალისტი, მთარგმნელი, უფლებათა დამცველი ანასტასია გედევანიშვილი თავის მეუღლესთან, მიხეილ გედევანიშვილთან ერთად. სწორედ ამ სახლში შედგა ქალთა პირველი კრება, რის შედეგადაც ქალებმა მოიპოვეს არჩევნებში ხმის მიცემის უფლება. ანასტასია გედევანიშვილმა სორბონის უნივერსიტეტში ლიტერატურასა და პედაგოგიკაში ლექციების კურსი გაიარა. 1896 წელს პარიზში გამართულ ქალთა საერთაშორისო კონგრესში მონაწილეობდა როგორც დელეგატი. საქართველოში დაბრუნების შემდეგ როგორც მთარგმნელობით, ისე პედაგოგიურ საქმიანობასაც ეწეოდა. ჩანაწერებში ვკითხულობთ, რომ 1905 წლის 20 დეკემბერს ამ სახლის ფანჯრებთან ჟანდარმების ჯგუფს მოეღარა თავი. ისინი გედევანიშვილების ოჯახში ხალხმრავლობით ინტერესდებოდნენ. პასუხად მასპინძელმა იუბილეს აღნიშნა დაასახელა. სინამდვილეში სწორედ იმღამეს 150 ქალი ქართველ ქალთა თანასწორუფლებიანობის კავშირის შექმნას აღნიშნავდა. 13-ამდე ქალთა საზოგადოება არსებობდა მაშინდელ საქართველოში და თითქმის ყველა ქალაქში და რეგიონში. შეეჭიდნენ ყველანაირ საქმიანობას ხელოვნებაში, კულტურაში, მთელი გალერეა შექმნეს ქალებმა. ამისა მოამზადეს ნიადაგი, რომ ქალს შეუძლია იყოს პარლამენტის წევრი, ქალს შეუძლია იყოს ხელმძღვანელი. საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 5 პარლამენტარი ქალიდან ერთადერთია ქრისტინე შარაშიძე, რომლის ვიდეო კადრიც ისტორიას შემორჩა. იგი იყო საბიბლიოთეკო, სარედაქციო და სახალხო განათლების კომისიების წევრი. ელეონორა ფარსაგოვა მახვილაძე, მინადორა ტოროშელიძე და ელისაბეთ ნაკაშიძე ბოლქვაძე შრომისა და სახალხო ჯანმრთელობის კომისიებში შედიოდნენ. დამფუძნებელი კრების კიდევ ერთი წევრის, ანა სოლოღაშვილის თაოსნობით რამდენიმე კანონი მიიღეს. მათ შორის ომებში დაზარალ მეომართა და მათი ოჯახების დახმარების შესახებ. დამფუძნებელი კრების 5 დეპუტატი ქალბატონს სხვადასხვა გარკვეული ბედისწერა ხვდა წილად, მას შემდეგ რაც ოკუპირებული იქნა საქართველო. Ну, ძალიან ძიმე სიტუაცია იყო, მაგალითად ანა სოლოღაშვილის მიმართ გამოყენებული. ამ 5 ქალბატონისგან ერთ-ერთი ყველაზე დიდხანს იცხოვრა ქრისტინე შარაშიძემ. იგი იყო შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნის დამდგენი ტექსტის კომისიის წევრი. პრაქტიკულად ამ ქალბატონმა საბჭოთა კავშირის დროს გარკვეულ წილად სამეცნიერო საქმიანობას მიიღო ხელი და რაღაცა მანქანებით იგი გადაურჩა აი ამ ძიმე რეპრესიებს. სხვებისაგან განსხვავებით, რომლებსაც ოჯახის წევრებიც კი დაუხრიტეს რეპრესიების დროს. საყვარელო მამა, მე ჯერჯერობით კარგად ვარ. სულ ერთი პოზიციისგან ერთ ვერსზე ვართ, მეორისაგან 5 თუ 7-ზე. მტერი ჯერ შორს არის, ძალიან ცხებენ ჩვენები, ძალიან აღრთოვანებულები არიან. ცოტა თხილი და თუ შესაძლებელია რამე ტკბილეული გამომიგზავნეთ. თავს გაუფრთხილდით, კოცნით ბევრს. ნუგეშინიად გავიმარჯვებთ სახელოვნად, შენი მარი. წერილი კოჯრის ტყიდან, ასევე 2 დღიური და ჩანაწერები თავისუფლებაზე, დამოუკიდებლობასა და სამშობლოს მომავალზე. რამდენიმე ფოტოსურათიც. ეს ის დანატოვარია, რაც მარო მაყაშვილის დის შთამომავლებს მისი პირადი ნივთებიდან შემორჩათ. ეკატერინე გაბაშვილის 19 წლის შვილიშვილი, სტუდენტი, საბჭოთა ჯართან დასაპირისპირებლად კოჯრისკენ მიმავალ ახალგაზრდებს შეუერთდა. ისეთი სიტუაცია იყო მაშინ, სრულიად მთელი ახალგაზრდობა გაიქცა ფრონტზე, ეწერებოდნენ მოხალისეები, 14 წლის, 13 წლის ბიჭებიც კი მირბოდნენ, რომ ჩაწერილიყვნენ ამ მოხალისეთა რაზმებში. და ამიტომ სრულიად ბუნებრივი იყო, რომ მაროც, რომელიც ესეთი მოყვარული იყო და სამშობლოსი და საერთოდ წავიდა და ერთ-ერთი პირველი ჩაეწერა მოხალისეთა რიგებში. ნუ სამწუხაროდ არ დასცალდა 19 წლის გამოასალმა. რუსულმა ყუმბარამ ცხოვრება სიცოცხლეს. საარქივო მასალებზე მუშაობის შედეგად მხოლოდ რამდენიმე ქალის ისტორიის გადმოცემა შევძელით. მე-19-მე-20 საუკუნის ქართული პრესა კი ათეულობით საზოგადო მოღვაწის, მეცნიერის, განმანათლებლის თუ პროგრესულად მოაზროვნე ქალის რთულ და წინააღმდეგობებით სავსე ცხოვრების ეპიზოდებს ასახავს. თანასწორობა, რელიგიისა და გამოხატვის თავისუფლება, განათლების ხელშეწყობა, ქალთა საარჩევნო უფლებების მოპოვება, ქალების არჩევნებში მონაწილეობა და მე-20 საუკუნის დასაწყისში ქვეყნის უმაღლეს ორგანოში 5 დეპუტატი ქალი. ამ მიღწევებით კი საქართველო ევროპის არაერთ განვითარებულ ქვეყანას წინ უსწრებდა.